ყველაზე სახიფათო ტერიტორიად კვლავ ისრაელის სამხრეთი ქალაქები აშდოდი და აშკელონია, სადაც საჰაერო თავდასხმის გამაფრთხილებელი განგაშის ხმა განუწყვეტლივ ისმის. Სწორედ აშკელონიდან გვერდება აშკელონის საკრებულოს დეპუტატი დავით აბრამიშვილი, ის უერთდება ახლა კურიერი პიესის სტუდიას. მოგესალმებით ბატონ დავით, მადლობა რომ დრო დაგვითმეთ და გვერდთვებით გადაცემაში. საღამშვიდობისაა ბატონ დავით. ყველაზე მეტად დაზარალებული ქალაქი ახლა აშკელონია, რადგან ღაზის სექტორთან ერთ-ერთი ყველაზე ახლოს მდებარე ქალაქია ეს. Tu შეგიძლიათ გითხრათ რა ვითარება არის ახლა ამ წუთებში აშკელონში, ვინაიდან ჩვენ ცოტა ხნის წინ მქონდა პირდაპირი ჩართვა თელავევიდან, სადაც განგაშის სიგნალის ხმა ისმოდა. გამარჯობათ. Მე ხარ არ ვიმყოფები აშკელონში დღეს. Გამოვედი, გამოვიყვანე ოჯახი იმის გამო, რომ ჩემთან ახლოს სახლთან იყო პირდაპირი მოსვლა რაკეტა ჩამოვარდა და კასამს როგორც ვეძახი, ჩვენ კასამები ტრუბებია, ძალიან ისეთი პრიმიტიური ბომბებს ამზადებენ და ეგრე ჩვენ დღევანდელ დღემდე იყო 160 რაკეტა დავარდა ან 9 დღე რო იმზე არის ომი ჩვენთან. Sunt აშკელონში გამოუშვეს 1200 ბომბა კასამები. Baton David, აშკელონიდან გამოდმებით ვრცელდება კადრები, სადაც ჰამასის არაკეტო თავდასხმები ჩანს. Თქვენ საუბრობდით ამის თაობაზე. Რამდენად ეფექტიანად მუშაობს ამ შემთხვევაში რკინის გუმბათი? Თქვენ ახსენეთ, რომ 100-ზე მეტი რაკეტა ჩამოვარდა აშკელონის ცაზე. Მუშაობს კი კარგად, შეადარეთ 1200 გამოუშვეს, მარტო 160 ვერ გამოიჭირა. კიპად ბარზელი როგორც ქვია, მაგას გამოდის 80%, თითქმის 85% შეუძლია რომ დაიჭიროს. ახალი რაღაც შეცვლელები გააკეთეს, მე მგონი ჩვენ ექსპერტები იძახიან რომ ირანმა დაეხმარათ ხამას, როგორ გამოუშვან ეს რაკეტები, რომ კიპად ბარძელმა ვერ გამოიჭიროს. ეხლა ჩვენ უკვე ვიცით როგორ ის უშვებს რაკეტებს და იმედი გვაქვს რომ მეც გამოიჭერდა, უფრო მეც გააჭერს აერში აფეთქებს. ბატონ დავით, მინდა კითხოთ რა ვითარება არის ამ ქალაქ აშკელონში, ვინაიდან ღაზის სექტორთან ძალიან ახლოს მდებარეობს, დაახლოებით 20 კილომეტრში და საფრთხე პირველივე დღიდან იყო უფრო დიდი ვიდრე სხვა ქალაქებზე. ხო, საინტერესოა რა ვითარება არის ამ ქალაქში, თუ დარჩა მოსახლეობა ადგილზე, თუ მუშაობს აფთიაქები, სუპერმარკეტები. თქვენ როგორც აღნიშნეთ, უკვე დატოვეთ ეს ქალაქი, მაგრამ სხვა ადამიანები თუ იმყოფებიან ამ ქალაქში? მე დავტოვე ქალაქი, უნდა დავბრუნდე ფალდილას, პირველჯერ გამოვიდი 9 დღეში, გამოიყვანე ოჯახი იმის გამო, რომ სახლთან როგორც კი შეგასხენეთ რაკეტა დავარდა. უნდა დავბრუნდე, რომ დავეხმაროთ ჩემ მოქალაქეებს, ძალიან ბევრი სამუშაო გვაქვს ჩვენ. ნამდვილად კი ხალხი გადის ქალაქიდან, უკვე არის პრიკაზი 14000 მოქალაქე გამოიყვანოთ ხოტელებიდან. ეხლა დახმარებას ჭირდება ახლა ამ ადამიანებს, რომლებიც იმყოფებიან ქალაქში, რომლებიც ვერ ახერხებენ იქიდან გამოსვლას ჯერჯერობით. მეტი წილი ჩვენ ვეხმარებით ბებერ მოქალაქეს, ვისაც ჭირს წამლის მოტანა, საჭმლის მოტანა, ცხელი წყალი და ყველაფერი, რაც ჭირდება, თუ სახლში ქონდათ ყოველთვის, რომ არ გაუჭირდეთ. თქვა კიდე გამოგყავს ჩვენ ის ხალხი, რომელიც ცხოვრობენ ჰოსტელში. 15000 ადამიანი არის და ვისაც ჭირს, რომელიც დარჩა უსახლეს, რომელიც სახლთან დავარდა ეს რაკეტა და ჩვენ გამოგყავს ხალხი ცენტრში, თელავივში, რამადგანში, ბათიამში, ხულონში და ჩვენ ვეხმარებით, რომ დროებით მან გადავიდნენ და იცხო, რომ ჯერ არ დამთავრდება ომი. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ უკვე დავამთავრდა, აუცილებლად გავიმჯებთ
მაგრამ ვიცით რომ მაგას დრო დასჭირდება. Madloba, baton David Mshvidobaski surept, David Abramishvili, Ashkeloni sakrebulos deputate, saubrovda kurier PS-is pirdapir eterši.